კომპანია ახალი ნათება 25 წლის იუბილეს ზეიმობს წელს. თავად კომპანიის პროფილი უშუალოდ დიდწილად ემსახურება ეკომეგობრული ტექნოლოგიების განვითარებას და მისი პროდუქციის ასორტიმენტიც მდიდარია ამ მხრივ მაღალი ხარისხის ენერგოდამზოგავი პროდუქციით. კომპანიამ 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით ასევე გადადგა მორიგი მნიშვნელოვანი და წარმატებული ნაბიჯი მდგრადი განვითარების კუთხით, რაც გულისხმობს ეკონომიკურ განვითარებას გარემოს დაცვაზე ზრუნვასთან პარალელურად და ჩვენ კომპანია JEW Energy-სთან ერთობლივი თანამშრომლობით მოვაწყეთ ჩვენი საკუთარი მზის ელექტროსადგურის სისტემა, რომლის დადგმული სიმძლავრე შეადგენს 252 კილოვატს, წლიური გამომუშავება 300,000 კილოვატი-საათია, ხოლო უკუგების პერიოდი 4 წელზე ნაკლებია. ჩვენ კმაყოფილი ვართ კომპანია JEW Energy-სთან თანამშრომლობით, რადგან მათ მაღალი ხარისხით და დათმულ ვადებში შეასრულეს ხელშეკრულებით გათვალისწინებული სამუშაოები.